ახალი შტამის შესახებ ვიცით, რომ ეს არის კორონა ვირუსების ოჯახიდან ერთ-ერთი მუტირებული შტამი, რომელსაც ჩვენთვის კლინიკურად მნიშვნელობა აქვს იქიდან გამომდინარე, რომ დადგენილია დღევანდელ დღეს უკვე და ეს დაბეჯითებით ვიცით, 70-ჯერ უფრო სწრაფად მრავლდება სასუნთქზებში, ვიდრე მისი წინამორბედი, მაგალითად დელტა შტამი. თუმცა განმასხვავებელი აქვს ის, რომ იგი მრავლდება არა ქვედა სასუნთქზებში, როგორც დელტა შტამი და ქვედა სასუნთქზებში გულისხმობ ფილტვის ქსოვილს, არამედ უფრო ზედა სასუნთქზებში და ეს არის ძირითადად ბრონქის სანათურის კედელი. შესაბამისად, გაცილებით უფრო მაღალი კონცენტრაციით შეუძლია ინფიცირებულ ადამიანს, რომ გააფრთხვიოს ვირუსი გარემოში საუბრის თუ ცემინების დროს, ვიდრე დელტა შტამით ინფიცირებულ ადამიანს, რაც განაპირობებს იმას, რომ გაცილებით უფრო მეტი ადამიანი შეუძლია დროის ერთ მონაკვეთში დააინფიცირდეს კონკრეტულად ერთმა ინფიცირებულმა ადამიანმა, ვიდრე წინა შტამის შემთხვევაში ხდებოდა. რატომ არის საფრთხის მომცველი ბევრი ადამიანის ინფიცირება ერთდროულად, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ გვაქვს ინფორმაცია, რომ შედარებით უფრო მსუბუქი სიმპტომებით მიმდინარე, ვთქვათ, კლინიკური მიმდინარეობა ნაკლებად მძიმე აქვს, ვიდრე დელტა შტამს ჰქონდა. როდესაც დროის მოკლე მონაკვეთში ხდება ერთდროულად ბევრი ადამიანის ინფიცირება, ამას შესაძლებელია განაპირობოს და მთელ რიგ ქვეყნებში უკვე განაპირობა ჯანდაცვის სექტორის გადატვირთვა, განსაკუთრებით პირველადი ჯანდაცვის რგოლის, და შესაბამისად, როდესაც ბევრი ადამიანის ერთდროულად ინფიცირება ხდება, რა თქმა უნდა, ამ ჯგუფებში არიან ადამიანები გარკვეული ქრონიკული დაავადებებით და შესაძლებელია ამან გამოიწვიოს გამწვავება სხვადასხვა თანხლები დაავადების. ამასთან ერთად, ამის გამო სწორედ ჰოსპიტალიზაციის რისკიც იმატებს. რიგ შემთხვევებში ჩვენ გვაქვს გარკვეული ინფორმაცია, პირველ რიგში არის ის, რომ შესწავლილია, თქვათ, იგივე ფაიზერის შემთხვევაში, ასტრაზენეკას შემთხვევაში გამოჩნდა ინფორმაცია მოდერნასთან დაკავშირებითაც. მაგალითად, თუ მოვიყვანთ ფაიზერს, ნახეთ, რომ ორჯერადად ვაქცინირებული ადამიანის შემთხვევაში იმუნური პასუხის ალბათობა შემცირდა დაახლოებით 30%-ამდე, განსხვავებით, თქვათ, წინა შტამებისგან, სადაც დამცველობითი ფუნქცია მარტივად რომ თქვათ ქონდა მიახლოებული 90%-ზე მეტი, ამ შემთხვევაში შემცირებული გვაქვს. და ასევე ნახეთ ის, რომ ბუსტერ დოზის მესამე დოზის, ეგრეთ წოდებული ბუსტერ დოზის გამოყენების შემთხვევაში, აი ეს იმუნური პასუხის გაუმჯობესება მოხდა, ასე ვთქვათ, პროცენტულად, რაც დამაიმედებელია გარკვეულწილად, იმიტომ რომ ბოლომდე ვერ უძრება, მარტივად რომ ვთქვათ, ვერ დაუძრება იმუნურ პასუხს, რომელიც გამპირობებულია სწორედ ვაქცინაციით, მითუმეტეს თუ კი ჩვენ დავამატებთ ბუსტერ დოზას იმ წინამორბედ ორს, რომელიც აქამდე გვაქვს ჩატარებული. რაც შეეხება ჩინური ვაქცინების შემთხვევაში, ჩვენ გვაქვს ერთი კვლევა, რომელიც ჰონგ-კონგმა ჩაატარა, სადაც ნახეთ, რომ 25 პაციენტზე ჩატარდა ეს კვლევა, სადაც ნახეთ, რომ 25 პაციენტში საერთოდ არ ქონდა პასუხი ჩინური ვაქცინების შემთხვევაში, ხოლო ფაიზერს, რაც შეეხება, 25-დან 5 ქონდა. ამიტომ არის მნიშვნელოვანი, რომ მოუწოდოთ მოსახლეობას, რომელსაც ორჯერადაც ჩატარებული აქვს უკვე ვაქცინაცია სხვადასხვა ტიპის ვაქცინებით, გაიკეთონ მესამე ბუსტერ დოზა იმისთვის, რომ ომიკრონს დავხვდეთ გაცილებით უფრო მომზადებული იმუნური სისტემით. მე, როგორც რიგითი ექიმი, დღევანდელ დღეს უკვე ვემხრობი, რომ ინტერვალი, რომელიც დღეს ჩვენ გვაქვს ქვეყანაში messenger RNA-ზე დაფუძნებული ვაქცინების შემთხვევაში 5-თვიანი ინტერვალი და ჩინური ვაქცინების შემთხვევაში 3-თვიანი ინტერვალი, ყველა შემთხვევაში შემცირდეს 3-თვემდე, ვინაიდან ჩვენ აღარ გვაქვს დრო მოცდის და ვიცით, რომ უკვე ომიკრონის პირველი შემთხვევები ქვეყანაში დაფიქსირდა. ის, რომ ჩვენ ფაქტობრივად 65% ყავს მოსახლეობის ისეთი, რომელსაც გადაიტანა, თქვათ, COVID ინფექცია ამ ხნის მანძილზე, რაც უკვე პანდემია არის, ან კიდევ ჩაიტარა ვაქცინაცია. ვაქცინირებული ყავს 30%-ამდე. რეალურად ეს ძალიან დაბალი მაჩვენებელია და ჯამში შეადგენს 65%. დაახლოებით 35-40% რჩება ჩვენ აბსოლუტურად მომზადებელი იმუნური სისტემის თვალსაზრისით,
COVID ინფექციასთან მიმართებაში, მათ არ გააჩნიათ არანაირი იმუნიტეტი არც ერთი შტამის მიმართ, არც ვაქცინაციით განპირობებული იმუნიტეტი. შესაბამისად, ეს არის ყველაზე მაღალი რისკ ჯგუფი და მოწყვლადი ჯგუფი და რა თქმა უნდა, თუ კი გავითვალისწინებთ ისევ და ისევ ამ შტამის სწრაფად გავრცელების ალბათობას, მაღალი გვაქვს რისკები ძალიან და ხაზგასასმელი და მნიშვნელოვანია, რომ მოუწოდოთ მოსახლეობას აი ასეთი დაბალი ვაქცინაციის პირობებში პირბადი სტარების რეგულაცია დაიცვა და მკაცრად აღასრულო. თავადაც თუ კი არ იტარებენ ვაქცინაციას, რასაც რა თქმა უნდა მე მივესალმები და კიდევ ერთხელ მოუწოდებ ვაქცინაციისკენ ჩვენს მოქალაქეებს, პირბადე ატარონ ყველგან, დაიცვან დისტანცია და მაქსიმალურად გაუფრთხილდნენ თავს და მათ ახლობლებს, მით უმეტეს, როდესაც გვაქვს მოახლოებული დღესასწაულები. ასევე უაღრესად მნიშვნელოვანია გავითვალისწინოთ, რომ სხვა დაავადებები არსად არ გამქრალა. რა თქმა უნდა, კვლავ გვაქვს სხვადასხვა სისტემის დაავადებები, კვლავ გვაქვს სხვადასხვა მწვავე მდგომარეობები, შესაძლებელია იყოს ტრავმები, ავტოავარიები და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, არსებობენ კვლავ ის ადამიანები, რომლებსაც COVID ინფექციის გარდა სხვა ტიპის სამედიცინო დახმარება სჭირდებათ, როგორც პირველადი ჯანდაცვის სკოლის დონეზე, ასევე რა თქმა უნდა ჰოსპიტალურ სექტორში და შესაბამისად გადატვირთვა რა თქმა უნდა აფერხებს ხელმისაწვდომობას ჯანდაცვის სერვისებზე სხვა ადამიანებისთვისაც და ეს კიდევ უფრო ამძიმებს ზოგადად მდგომარეობას ქვეყანაში და რა თქმა უნდა რისკის წინაშე აყენებს ადამიანების ჯანმრთელობას და სიცოცხლეს და აქედან გამომდინარეც უნდა ვიფიქროთ ჩვენ რა თქმა უნდა და ხშირად აპელირებენ ხოლმე ამაზე, მე არა ვიცრები და აიცრას ის ვისაც უნდა და არ ვითვალისწინებთ, გარდა იმისა რომ რა თქმა უნდა ინფიცირების, ძიმე ავადობის და ჰოსპიტალიზაციის რისკს ამცირებს, ასევე ხელს უწყობს იმას, რომ ჯანდაცვის სერვისები არ გადაიტვირთოს და სხვა დაავადებების მქონე ადამიანებს, რომელსაც აქვს საჭიროება სამედიცინო დახმარების, მათ დროულად და ადეკვატურად მაღალი ხარისხით მიიღონ ის.